შეკითხვის დროში თქვა, რომ ჯოჯოხეთის მოწყობას აპირებს უმრავლესობისთვის პარლამენტში, ალბათ დღეს საზეიმო დღეა და გადადებდით ამას შემდეგი, ესე ვთქვათ, გაცხოველებულ მუშაობაში დაიწყებთ, ასე ვთქვათ, ჯოჯოხეთის მოწყობას, ასეა თუ არა? გამარჯობათ. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ, რომ პარლამენტში ვიყოთ ძალიან აქტიურები და ეს ნახევრად ხუმრობით ნათქვამი ისევე ძალაში რჩება, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვართ იმისთვის, რომ წარმოვადგინოთ ხალხი, რომელმაც ჩვენ მოგცა ეს მანდატი, რომელმაც ხარი დაგუჭირა, ასევე აქ ვართ იმისთვის, რომ გავაჟღეროთ სხვა დანარჩენი აქ არ წარმოდგენილი მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ინტერესები. ასევე მე ვარ სრულიად დარწმუნებული და ეს რამდენჯერმე ვთქვი ანდრეებში, რომ ქართული ოცნება აქ არისაუბრებს იმ ძირითად პრობლემებზე, რომლებიც ქვეყნის წინ არის და გააგრძელებს იმ დგომას, რაც ამ ბოლო თვეებში ჰქონდა, რომ ყველაფერი არის კარგად. და ჩვენ ახსოვრეთ იმის საჩვენებლად ვართ, რომ ყველაფერი კარგად ნამდვილად არ არის, რომ ქვეყანაში არის ძალიან მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, არის გაუფასურებული ვალუტა, არის უსაფრთხოების სერიოზული პრობლემები და ამას შეიძლება მიხედვა. რა თქმა უნდა, ამაზე ყურადღების გადასატანად საპარლამენტო თვისის რიგში ოპოზიცია, ძლიერი ოპოზიცია, რომელიც არ გაჩუნდება, რომელიც ისაუბრებს პრობლემებზე და იქნება ძალიან ხმამაღალი, არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ იქნებით ძალიან აქტიურები და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს თემები არ მიიჩქმალოს და მასზე იყოს სერიოზული საგნობრივი დისკუსია. სერგი, მერაბ მეტრეველი პოლიტიკაში შესული, ახლა ისევ ჟურნალისტიკაში აგრძელებს, მოკლედ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი თავის სოციალურ ქსელში წერს ასეთ სტატუსს და წაგიკითხავთ, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრებს როცა ეკითხებია, რას გააკეთებდო, თითქმის ყველა პასუხობს, რომ მაქსიმალურად შევეცდებით დისკომფორტი შევუქმნათ ახალ ხელისუფლებასო და მოკეთ, როცა შემთავარ დანიშნულებად დისკომფორტის შექმნა გაქვს, ეს წარსულისკენ მიდიხარო ამას ნიშნავსო და ახობით ესეთია სტატუსის სულისკვეთება. მოკეთ, ეს კარგია, როცა მთავარი ამოცანა დისკომფორტის შექმნა, თუ თქვენ შეეცდებით ასევე რაღაც რეცეპტებით მოამარაგოთ ხელისუფლება? არა, თავი ამოცანა არ არის დისკომფორტის შექმნა. რა თქმა უნდა, თემებზე, რომლებზეც ხელისუფლება მიიღებს არასწორ გადაწყვეტილებებს და იმის იმპლემენტაცია შეეცდება, ჩვენ ყველაფერს ვიზამთ იმისთვის, რომ მათ ეს არ გაუვიდეთ იაფად, ასე ვთქვათ, რომ ამისთვის საკმაოდ დიდი პოლიტიკური ფასი გადაიხადოთ. ამაში ნამდვილად ვაპირებთ, რომ დისკომფორტი შევქმნათ, მაგრამ გარდა ამისა ჩვენ ვაპირებთ, რომ ვიყოთ ჩართულები კანონშემოქმედების საქმიანობაში, მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობა არ გაგვაჩნია, ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი იდეა, კონკრეტული ინიციატივა, რომელიც ჩვენი მხრიდან წამოვა, რომელიც მიმართული იქნება ქვეყანაში არსებული პრობლემების მოგვარებისკენ და თუ ეს იქნება გათვალისწინებული უმრავლესობის მიერ, ძალიან კარგი, თუ არ იქნება, რა თქმა უნდა, აქაც ათ მოუწევთ ძალიან ბევრჯერ ახსნა თუ ამას რატო არ გააკეთებენ. ეს იგულისხმება დისკომფორტის შექმნაში. ამიტომ მე მგონია, რომ ეხლა რაც თქმა უნდა, რომ გამოვეკიდოთ რაღაც კონკრეტულ სიტყვებს და ვისაუბროთ იმაზე, რომ წარსულზე არის ორიენტირებული, პირიქით, მე მგონია, რომ მთელი ჩვენი საქმიანობა ამ პარლამენტში იქნება ორიენტირებული სწორედ მომავალზე და დღეს არსებული პრობლემების გადაჭრაზე. გასაგებია. დიდი მადლობა სერგი კაპანაძეს, რომელიც გვერთვებოდა, ის ვიცე-სპიკერობის კანდიდატია და 20